თბილისში 10 კაცი მაინც გაივლის ასეთ გვირაბში და ქუთაისში ერთი წარ გაივლის და ქუთაისში გაივლის ყველა ყაჩაღი იქნება აქ ნარკომანების და სასწაულების ბუდეში იქნება. არაფრის გულისთვის გააკეთეს ეს ყველაფერი. Сорет асети გამოხმაურება მოყვა ქუთაისში ცენტრალური მიწისქვეშა გადასასვლელის გახსნას. იქ დასაქმებული მოვაჭრეების მხრიდან მიწისქვეშა გადასასვლელი გვირაბი 95 კერძო საკუთრებაშია და მის ტერიტორიაზე სავაჭრო ობიექტებია განთავსებული. გადასასვლელის ღამით ღია დატოვება სწორედ მათი მეპატრონეები ეწინააღმდეგებიან. მოვაჭრეთა განმარტებით ტერიტორია ანტისანიტარიის კერად იქცევა. მოსალოდნელ ანტისანიტარიასთან ერთად კიდევ ერთ პრობლემად ისინი სავაჭრო საქონელთან გამარტივებულ წვდომას და შესაბამისად ქურდობის საფრთხეს ასახელებენ. ებიდან იმიდან ფული გამოტანეს და ამაშია ჩადებული და ეგის უნდა გვეკარგა. ახალა სესხები და იგი რაღა გამოვიდა ჩვენი მუშაობა. თელი დღე ისე გადის, სიფთას ვერ ვხებულობთ. ვერ მუშაობთ, ჩემი გადასახთელი არის. საგადასახადო გადასახთელი არის ყველაფერი და ამდეს ვერ უძლებს დედა ეგიდან. კიდე ისო ჭიშკები ღია იყოს და კიდე რაღაცა ხალხი არა ფიზურა რა გვეშოლება არ ვიცი. ძალიან ცუდი არ შეიძლება ეს გახდება ერთ კვირაში ტუალეტი. მეტი არაფერი. ძალიან ქურდებს უწყობენ ხელს მეტი. მეტად რომ ღია კარებები არ მინებიანი მაღაზიებია, ადვილად შეიძლება ეს გაატყდეს და ყველა მიიღოთ ზიანი. აუცველი ვართ, ყველანაირად დაუცველი ვართ. იმის მაგივრად რომ გვერდში დაგვიდგენა თანხმობა გაგვიწიონდა და ამოგვიდგენ გვერდში უფრო სხვა სიტუაცია შეიქმნა. მინცა დაკანა მოგხსენ ერთი დიდი მაღაზია ის რაღაცა შენობა და შეგუშენ შეთ. ახლა ვერ დავტოვებ ჩვენ არავითარ შემთხვევაში მაგას ღია სტეგულში დატოვებ დედი კვეკინა შენ ახლა დასაც მეს ასე ღია კარებში ღამე. გვირაბი ადრე 7 საათამდე იყო ღია, ხოლო შემდეგ 4 მხრიდან რკინის კარებით იკეტებოდა. ამით დაცვის რამდენიმე თანამშრომელთან ერთად მოვაჭრებს საქონლის მინის სავაჭრო ჯიხურებში დატოვების საფრთხე არ ქონდათ. ახლა კი მდგომარეობა შეიცვალა. მოვაჭრეთა თქმით გაქურდვის შიშის გამო რამდენიმე მათგანი ფართიდან უკვე გავიდა კიდეც და თუ ასე გაგრძელდა გვირაბიდან გასულის გადაწყვეტილებას დანარჩენებიც მიიღებენ. ცარიელი წაბზანი დედი გიქეთე იქ რატომ დატოვეს ადგილები? იმიტომ რომ შიშისგან დედი შიშისგან აფა ჩამოყალიბი ჩამოხსა 4-5 მაღაზია დაიკეტა უკვე ის უნდა დაიკეტოთ იძულებული ვარ დაცვა როგორ არის დედიკო დანიშული მაგრამ მე რა და ღამე გაჩერდები შენ ახლა ორი ადამიანი ეგ კარები ღია აქეთ კარები 4 კარები 4 კარებში ღია გაჩერდები სიცივია და ყველაფერი დედა ისედი ხალხი ხალხი არა დედიკო ფიზიკურად დააცარიელა ჩვენმა ქვეყანამ ყველაფერი გაწავიდა სულ ყველაფერი დარჩით 83 კაცი ვიყავით ეგეთ რიონის მხარეზე და 6 კაცი ვართ დარჩენილი დედიკო კიდო და ჩვენც აღარ გვიწყობენ ხელს კიდო ისინი დედიკო ისინი გაუზასლი მდგომარეობაში ვართ რას გუთაისის ცენტრალური გვირაბი ღამის საათებში ღია უნდა იყოს. ამის შესახებ გუთაისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის მაშინდელმა ხელმძღვანელმა ზვიად ჯავახიამ 2018 წლის 29 აგვისტოს მსაკრებულოს ხდომაზე განაცხადა. მას შემდეგ მერიასა და გვირაბის კერძო მესაკუთრეს ბონდო ბრეგაზეს შორის სასამართლო დავა ჯერ საოლქოში, შემდეგ კი სააპელაციოში მიმდინარეობდა. საქმე მერიის სასარგებლოდ გადაწყდა. შედეგიც დადგა და გვირაბი როგორც ადგილობრივ თვითმმართველობაში აცხადებენ ამიერიდან ღამით ყოველთვის ღია იქნება. პირობა რომ მერია გვირაბის და განთავსებული ობიექტების დასვაში ჩაერთვებოდა ვალიდური აღარაა. აპელაციომ ზალაში დატოვა ჩვენი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ხელშეკრულებაში უწერიათ მაგაც რომ გვირაბი ანუ მიწისქვეშა გადასასვლელის ფუნქცია უნდა შენარჩუნებულიყო. ამიტომ დაკეტის უფლება არ ქონდათ. ხო. და ახლა მაგაც თავიანთი ქონება და თავიანთი ქონების დაცვა უნდა უზრუნველყონ თვითონ. ჩვენ ანაირად დავიწყოთ საგენტ ქონება. ანუ თვითონ გვირაბის ადმინისტრაციამ უნდა უზრუნველყოს. რა თქმა უნდა, გვირაბის ადმინისტრაციამ უნდა უზრუნველყოს ქონების დაცვა. დახმარებაზე საუბარი და ისინი მაგაც ჩვენთან არ ქონიან პირიქით, სადავა დავა და გვიწელს და ეს დავა დასრულდა ეს. ხო და ახლა დახმარება ხდება ურთიერთ შეფახმების და კეთილმების საფუძველზე. დროს ფიქრობს ამჯერად საკითხზე გვირაბი 95-ის ადმინისტრაცია პასუხი ვერ მივიღეთ. ბონდო ბრიგაზე ადგილზე არ დაგხვდა. თუმცა 2018 წლის 26 სექტემბერს მეგატივთან გაკეთებული ინტერვიუსას იგი გვირაბის გახსნის საკითხის გააქტიურებას მერიაში დასაქმებული ჩინოვნიკების კერძო ბიზნეს ინტერესებს უკავშირებდა. ყველაფერს აკეთებენ რომ ეს ხალხი დააშინონ. გარდაუვალია რომ გათხდეს ობიექტი და ხალხი
რო დაკარგავს რაღაცას, რა თქმა უნდა, ყველა შეეცდება სხვაგან წავიდე. უკვე ხალხში დადის ხმა. აგერ არის ბატონო ობიექტი, ცარიელი და გომნებიან იხშედი. ეგერ იხცადი. ყოფილ ხელმძღვანელებს თავთავისი ადგილები ყველგანა. ვის დაჭირდა გვირაბის გახსნა? ამ კითხვას გვირაბის ადმინისტრაციასთან ერთად იქ დასაქმებულები ცვამენ. მათთვის მერის მიზეზები გაუგებარია. ისინი დახმარებას ითხოვენ. მარკავთარაძე და ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატევისათვის. 8 საათის შემდეგ ძალიანაც რომ ეს თხოვა, არავინ არ ჩამოდა, არ გადადეს. იცით რომ ქუთაისი მკვდარი ქალაქია, ხალხი აღარ არის საერთოდ და თუ ჩამოა, ვინმე ბრადიაკა დაიძინებს, მოსპობს აკავრობს და წავა ისე. მერი არაფერს არ გპირდება და არ გაგიკეთებო, უფროსობა ხმას არ იღებს, არ გაგიკეთებო და რა უნდა ხო ჩვენც არ ვიცით ახლა ხალხმა.